მოგესალმებით მეგობრებო, ბედნიერ, მშვიდობიან, სასიამოვნო დღეს გისურვებთ. დღეს გავაკეთოთ ასეთი გაშლა მარტის თვეზე, გუშინ გავაკეთეთ ზოგადად რა სიახლეები შემოვა თქვენს ცხოვრებაში. დღეს გავაკეთოთ პირად ურთიერთობაში რა სიახლეები შემოვა თქვენს ცხოვრებაში მარტის თვეში. მე ვარ ნინო მაჩაიძე, სერტიფიცირებული ტაროლოგი, ვალენტინა ბარბაქაძის საერთაშორისო სკოლა ტარო მისნოების გარეშე ერთ-ერთი კურსდამთავრებული. ანუ მარტის თვე რას მოგიტანთ პირად ურთიერთობაში, რას უნდა ელოდოთ? რას უნდა ელოდოთ? მამაკაცს უნდა ელოდოთ, რომელიც მოვა თქვენთან, შემოვა თქვენთან გრძნობით. სერიოზული მამაკაცი. რომელიც სერიოზული გრძნობით მოვა თქვენთან, შემოვა თქვენთან და დიდ ცვლილებებს მოიტანს, ანუ აი სერიოზული დამოკიდებულებით, სერიოზული ურთიერთობისთვის შემოვა თქვენთან, რადგან ეს მამაკაციც თვითონ იქნება ძალიან სერიოზული, საქმიანი, აი სამყარო აღებს კააშს და უშვებს მამაკაცს თქვენს ცხოვრებაში. ან თუ ბიჭებიც უყურებთ და ვიცი რომ უყურებთ, თქვენს თავზეც მიიღეთ. იღება სამყაროს კარი და შემოდის მამაკაცი, ახალი პარტნიორი, ანუ ახალი მამაკაცი ამ შემთხვევაში თქვენს ცხოვრებაში. წარმატებული მამაკაცი, თავისი საქმიანი მამაკაცი, რომელსაც ექნება ძალიან კარგი ფინანსური მდგომარეობა, შემდგარი მამაკაცი, სერიოზული დამოკიდებულებებით, რომელსაც, ანუ აი სერიოზული მამაკაცი, რომელსაც შეუძლია ქმედება, სერიოზული ნაბიჯების გადადგმა, რომელიც მართავს საკუთარ ცხოვრებას, აქვს საკუთარი საქმე. აი ასეთი მამაკაცი შემოვა თქვენს ცხოვრებაში. წარმატებული. და რომელიც სრულიად შეცვლის ყველაფერს, აი ამ ადამიანის შემოსვლით სრულიად შეიცვლება თქვენი ცხოვრება. თუ აქამდე ვერ უშვებდით იმას, რომ შესაძლებელი იქნებოდა თუ არა, რომ შემოსულიყო ახალი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, გინდოდათ, მაგრამ შესაძლოა იმაზე ფიქრობდით, შემოვა თუ არა ისეთი, როგორიც მე მინდა, ან როგორი შემოვა და ვერ წყვეტდით რა. მაგრამ შემოვა ნამდვილად აი ესეთი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, რომელიც იქნება ძალიან აქტიური, აქტიურად შემოვა თქვენს ცხოვრებაში, ანუ აქტიურად იმოქმედებს და აი თუ თქვენს ცხოვრებაში აქამდე იყვნენ ისეთი მამაკაცები, რომლებიც პატარა ბიჭები, ანუ კაცები, რომლებიც იქცევოდნენ პატარა ბიჭებივით. ასეთი მამაკაცი არ იქნება. ანუ იმოქმედებს, აქტიური იქნება, რომელიც თქვენ აი შანსი, რომელსაც გამოგიგზავნით მაღალი ძალები. და ამ ადამიანის გამოჩენით თითქოს არა რაღაცა ბევრი რამ ახალი შემოვა თქვენს ცხოვრებაში. აქ ემოციურად შეივსებით, ანუ სულიერად შეივსებით, დადებითი პოზიტიური ახალი ემოციებით. დროს გაატარებთ ერთად, შესაძლოა ბევრი რაღაცა საჩუქარი მიიღოთ ამ ადამიანისგან, საჩუქარი თუნდაც ემოციური სტაბილურობა, სუფთა ემოციები, გულწრფელი ემოციები, რომელიც უფრო მეტად და ეს ურთიერთობა თითქოს უფრო მეტად გამოგაჩენთ თქვენ და უფრო მეტად გახსნის თქვენში რაღაცა აი იმ ვარსკვლავს რა, ასე რომ ვთქვათ. ანუ აქ სულიერად, ემოციურად დიდ სიმშვიდეს მიიღებთ. და აქ იქნება ძალიან დიდი ცვლილებები იქნება. აი რა სიტუაციებიც არ იცვლებოდა თქვენს ცხოვრებაში და სულ ერთი და იგივე, ერთი და იგივე იყო, ეს ყველაფერი შეიცვლება და აი მაღალი ძალები, რომლებიც ამ შანსს გიგზავნიან, ეს სიყვარული იქნება წრფელი სიყვარული. წმინდა სიყვარულსაც ეძახიან ისეთი, რომელიც სრულიად. შეცვლის თქვენს ცხოვრებას, თქვენც შეგცვლით და თქვენი ცხოვრება სრულიად სხვაგვარი იქნება. ანუ აქ არის ის მომენტიც, რომ ძალიან უცებ შემოვიდა ადამიანი თქვენს ცხოვრებაში და უცებ გახდა ეს ურთიერთობა ოფიციალური. ეს ვარიანტიც არის. აი კიდევ მაღალი ძალები გიგზავნიან ამ ურთიერთობას, ამ ადამიანს, რომელიც თქვენს თვითშეფასებაზე უფრო მეტად იმოქმედებს. ანუ ეს ადამიანი უკეთ დაგანახებთ თქვენს თავს, უკეთ დააფასებთ თქვენს თავს, სხვანაირად შეხედავთ, სხვანაირად გადააფასებთ თქვენს თავს. და ანუ თქვენი თვითშეფასება უფრო ამაღლდება ამ ადამიანის წყალობით და სულიერ სიმშვიდეს მიიღებთ აქ. ანუ აქ იქნებით თუ რთული პერიოდი დაასრულეთ და გამოიარეთ თქვენს პირად ურთიერთობაში, აქ უკვე გამოდიხართ, გამოხვალთ და მსუბუქ ენერგიებში გადახვალთ. სულიერ ბალანსში იქნებით, მშვიდად იქნებით. რაც აქამდე გაწუხებდათ, აი სულიერად დაისვენებთ იმისგან. და ახალი, ძალიან სასიკეთო, ძალიან სასიამოვნო ცვლილებები წავა თქვენს ცხოვრებაში. ძალიან როგორც გითხარით, აქტიური იქნება ეს მამაკაცი და უცებ შემოვა თქვენს, შესაძლოა სადმე გაიცნოთ ეს ადამიანი სამეგობრო წრეში, სადღაც იყოთ ისეთ გარემოში, ბევრი ადამიანის გარემოში, რაღაც საზეიმო გარემოში და აქედან გაიცნოთ თქვენ ეს ადამიანი და ეს გაგიყვანთ თქვენ ახალ გზაზე. ეს ურთიერთობა, ეს ადამიანი, აი გიგზავნიან, მაღალი ძალით გიგზავნით ამ ადამიანს. აქ ოჯახური სიტუაცია მოდის. აქ დიდი კავშირი იქნება თქვენ შორის. და დიდი ემოციები, დიდი გრძნობები, აქ ოჯახური კავშირი უფრო მოდის. ანუ როგორც გითხარით, ძალიან, აი გამოჩნდება ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში და ძალიან უცებ მიიღებს ეს ურთიერთობა ოფიციალურ სახეს. აი ასეთი სიტუაცია მოდის. და ძალიან მალე, აი თუ ვერ ხედავთ ახლა და ხართ ისეთ ენერგიებში, რომ არ ვინ უნდა შემოვიდეს, შემოვა თუ არ შემოვა, ნუ ისე უყურებთ თქვენს მომავალს ამ კუთხით, რომ ვერ ხედავთ, არ იცით რა იქნება და ესე ვარაუდით უყურებთ, აქ ძალიან მალე მოხდება გაერთიანება აი ამ ორ ადამიანს შორის. რომელიც მოიტანს სიხარულს, ბედნიერებას, ძალიან აქტიური იქნება ეს ყველაფერი და წინ და წინ წახვალთ, რაც რაზეც აქამდე ბევრს ფიქრობდით, რაც გაწუხებდათ, აი ეს ყველაფერი მოიხსნება. ახალი გაცნობა, ახალი სიყვარული, ახალი დასაწყისი, ახალი ეტაპი სასიყვარულო ურთიერთობაში, ახალი შანსი, შეხვედრები, საუბრები, რომელიც თქვენში გააღვიძებს თბილ, ზრუნველ, თბილი ემოციებით, სიყვარულით სავსე ქალს. აი ასეთი ურთიერთობა, აი ამას მოგიტანთ თქვენ ამ ადამიანის შემოსვლა. ორი ადამიანი, რომელთა შორის იქნება სიყვარული. ეს იქნება წრფელი, გულწრფელი სიყვარული. რომელიც თქვენში ძალიან ბევრ რამეს შეცვლის. თუ რამე გულის ტკივილი გქონდათ, იმედგაცრუება, აქამდე თქვენს პირად ურთიერთობაში, ეს ყველაფერი შეიცვლება და ძალიან დიდ ცვლილებას მოგიტანთ. აი განულდებით, განულდება თქვენში ძალიან ბევრი რამე და განახლდებით. სასიამოვნო, აი თითქოს ახლიდან დაიბადებით. და წინსვლა და დიდი წარმატება იქნება ამ ურთიერთობაში. თავს იგრძნობთ ძალიან ბედნიერად და როგორც გითხარით, კიდევ გაგიმეორებთ, აქ მოდის ოჯახური სიტუაცია. შესაძლებელია, რომ, ზოგიერთის შემთხვევაში იქნება ეს მომენტი, რომ ძალიან მალე მიიღებს ეს ურთიერთობა ოფიციალურ სახეს. მოკლედ, მეგობრებო, აი ასეთი სასიამოვნო პროგნოზი გელოდებათ მარტის თვეში სასიყვარულო ურთიერთობაში. მე მგონი ძალიან კარგი პროგნოზია და გაგიხარდებათ. მე გისურვებთ. აი ამ დიდი სიყვარულის, წრფელი სიყვარულის მიღებას თქვენს ცხოვრებაში და ძალიან დიდ ბედნიერებას.